ეხლა რაც შეეხება ისტორიას, ხო? მე და ფეხბურთი ძალიან ისეთ დამოკიდებულებაში ვიყავით თავიდან რა. ეხლა კი ძალიან კარგ დამოკიდებულებაში ვარ და გავერკვიე ყველაფერში. ფეხბურთიც მაგას ამბობს სულ. ხო, ვიცი, მომივიდა ხმები, ხო და ერთხელ ჩემი ერთ-ერთი მეგობრის საგულშემატკივროდ წავედით მთელი ესეთი სამეგობროს დიდი რაზმი ლოკომოტივის სტადიონზე, სადაც იყო ძალიან გადამწყვეტი მატჩი. და ვხედავთ, ნუ სავსეა დარბაზი კი არა და ტრიბუნები მოკლედ სტადიონის და მიდის გაცხარებული თამაში და ხალხი როგორ ქომაგობს, ზოგი იგინება, ზოგი რაღაცა, ნუ აი ეს ბუნებრივია რასაკვირველია და ძალიან მრავლად მესმის აი ესეთი, ნუ როგორ ჩანს იძახიან, რომ გოლი, გოლი, ნუ ხო ბუნებრივია და ანუ მე რატო ჩავთვალე, რომ რაღაცა სხვა რაღაცას იძახოთ და ჩემ მეგობარს ვეუბნები, რომ კაცო, ვინ არის ეს გოგი მეთქი? ყველა მთელი ტრიბუნები მაგას გულშემატკივრობენ. ისეთი დავიცინე. გოგი, გოგი. გოგი, რატოღაც მეგონა რომ ვიღაცა გოგის გულშემატკივრობდა მთელი ტრიბუნა და ნუ აი იმის მერე უნდა წაიყვანო საგულშემატკივრობ. აი და ერთი გამახსენდა უცბად მოვყვები რა. კარგი ხარ სულ.